NATO საქართველოს სწავლება 2016 აქტიურ ფაზაში გადავიდა. Სწავლების ფარგლებში შეიარაღებული ძალების წარმომადგენლები კრიზისის საპასუხო ოპერაციებს დაგეგმვისა და აღსრულებისთვის საჭირო უნარჩვევებს ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლებთან ერთად აუმჯობესებენ. Სწავლების მიმდინარეობის გასაცნობად ნატო საქართველოს წვრთნისა და შეფასების ერთობლივ ცენტრს 130-ზე მეტი მაღალი დონის წარმომადგენლისგან შემდგარი დელეგაცია ეწვია. Პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, თავდაცვის მინისტრი, ნატოს მოკავშირეთა ტრანსფორმაციის სარდლობის, ნატოს სახმელეთო ძალების სარდლობის, ნატოს გაერთიანებული ძალების წვრთნის ცენტრის და ნატოს წევრების წარმომადგენლებთან ერთად ეწვივნენ. Სწავლების მიმდინარეობას საქართველოში აკრედიტებული ელჩები, საერთაშორისო ორგანიზაციების და სამხედრო საზოგადოების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ეს წვრთნები ამ შეფასებისა და სასწავლო ცენტრის ფარგლებში პირველად ტარდება. ამ ცენტრის განვითარებას ერთ-ერთი პრიორიტეტი აქვს სწორედ საქართველოს ნატოს არსებითი პაკეტით გათვალისწინებულ ინიციატივებში და მინდა დავაანონსო, რომ შემდეგი წლები მიმართული იქნება ამ ცენტრის ინფრასტრუქტურის უფრო გაძლიერებაზე, რათა ის გახდეს სამაგალითო ცენტრი რეგიონში.